სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებას ეხმაურება გიგანასარიძე. ორგანიზაცია საქართველოს არიყიდება წარმომადგენელმა მეცხრე არს განუცხადა, რომ ორგანიზაციის დამფუძნებლებმა შესაბამის დოკუმენტაციაში არასახეს ვიდეოკლიპების ორგანიზაციისთვის შეწირვის ფაქტი, რაც მოგელაძის უწყების გადაწყვეტილების საფუძველი გახდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კი აცხადებენ, რომ კანონდარღვევა გამოიხატა იმაში, რომ იურიდიულმა პირმა საქართველო არიყიდება პოლიტიკურ სუბიექტ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ვიდეოკლიპები შესწირა. მოქმედი კანონმდებლობით კი იურიდიულ პირს პოლიტიკური პარტიისთვის რაიმე სახის შეწირულობის განხორციელება ეგზალება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს არიყიდებას მიმართ შეადგინა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომელშიც ორგანული კანონით განსაზღვრული სანქციის ოდენობა შეადგენს 5000 ლარს. სამართალდარღვევის საქმე განსახილველად საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა. აქ დავას საგანს წარმოადგენს ის, რომ მე ირაკლი ლექვინაძემ კლიპების დამზადების შემდეგ ჩვენივე კლიპები შევწირეთ ჩვენსავე ორგანიზაციას საქართველოს არიყიდებას, გავაფორმეთ შესაბამისი ხელშეკრულებები, ოღონდ მოცემულ ან კანონით გათვალისწინებულ დროში არ დეკლარაცია არ მოგვიხდენია ამ დოკუმენტების, ანუ მცირე უზუსტობა მოხდა. ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს თვეში ერთხელ უნდა მომხდარიყო, თურმე აღმოჩნდა, რომ ამ მსგავსი ხელშეკრულებებიც უნდა დეკლარირდეს 5 დღის ვადაში და სწორედ ამაზე გვედავება აუდიტის სახელმწიფო სამსახური. ინა ისტორია, რაც მოყვებოდა ამ საქმეს, ხო? აშკარად გვაჩვენებს, რომ ეს ფიზიკური პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა არ არის, ეს არის იურიდიული პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა და მხოლოდ მაშინ, რა ჩვენ რაღაცა ასე ვთქვათ, ბრალდება წაუყანეთ ეს ორგანიზაციებს, ამ ორ ორგანიზაციას, მას შემდეგ შეცვალეს თავიანთი აზრი და თქოს, რომ ეს არის არა ორგანიზაციებს შორის ურთიერთობის საგანი, არამედ არის ფიზიკური პირის შემოწირულობა, რაც რა თქმა უნდა მათ ასე ვთქვათ ქმედებას არანაირად არ ამსუბუქებს.